ახთა მიზეზი ის გამოც არ მოაწერეთ ხელი თქვენ. ეს ამაზე ანუ არ მოაწერეთ ხო ეს არის რომ ვიტყვე. კი, გეთქვით ახლა მოგახსენებ. ჩემს მიერ გუშინ საკონსტიტუციო სასამართლოში გამოუცხადებლობა და გადაწყვეტილებაზე ხელის არ მოწერა უპირველეს ყოვლისა არ იყო გამოწვეული ჯანმრთელობის მდგომარეობით. ჯანმრთელობის მდგომარეობა ეს იყო ერთი მიმდინარე ჩვეულებრივი ფაქტი, რომელიც დაემთხვა ამ გარემოებას. მთავარი და ძირითადი რის გამოც მე გუშინ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ხელი არ მოვაწერე არის ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების საბოლოო პროექტი, საბოლოო ვერსია მისი სარეზოლუციო ნაწილით მე გადმომეგზავნა პირველად გუშინ. ამის შემდეგ მე არ ვიცოდი ის, რომ გადაწყვეტილება ხვალ გუშინ ცხადდებოდა. იცოდნენ ამის შესახებ 11 საათიდან ჟურნალისტებმა, იცოდნენ მხარეებმა, მაგრამ მე მხოლოდ გამოცხადებამდე ერთი საათით ადრე გავიგე ამის შესახებ. როდესაც მომხსენებელ მომსამართლემ დამირეკა და მითხრა მეგობრულად, რომ ან ხელი მომეწერა სასამართლოში, ან თვითონ მოვიდოდა და გადაწყვეტილებას მომიწერდა ხელის მომიტან და ხელის მოსაწერად, მე ბუნებრივია მას კატეგორიული უარი უთხარი ერთი გარემოებისა გამო. არ შეიძლება, რომ მოსამართლეს აძლევდე 50 გვერდიან გადაწყვეტილებას ხელმოსაწერად და ეუბნებოდი მას, რომ ბრმად და დაუფიქრებლად წავკითხავად მოაწეროს ამ გადაწყვეტილებას ხელი. ჩემი პრობლემა ის კი არ არის და ჩვენი პრობლემა ის კი არ არის, რომ მე გადაწყვეტილებას ხელს არ ვაწერ. პრობლემა არის ის, რომ ეს გადაწყვეტილება მხოლოდ და მხოლოდ გუშინ იყო მზად ხელმოსაწერად. და მე უთხარი პლენუმის წევრებს, საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს, რომ მე მხოლოდ მას შემდეგ მოვაწერდი ხელს გადაწყვეტილებას, როდესაც მას წავიკითხავდი, შევისწავლიდი და საწინააღმდეგო აზრის არსებობის შემთხვევაში ამ განსხვავებულ აზრს დავაფიქსირებდი. მსოფლიოში არც ერთ ქვეყანაში, არც ერთ კონტინენტზე, აფრიკაში, აზიაში, ევროპაში, ამერიკაში არ არსებობს მოსამართლისადმი ისეთი დიდი უპატივცემლობა, როგორიც გუშინ გამოიხატა ჩემს მიმართ და ჩემ დამი კერძოდ. მე არ ვიცოდი ის, რომ გუშინ 17 საათზე დანიშნული იყო გადაწყვეტილების გამოცხადების გამო. მაგრამ მე ამბობენ ეს გუშინ განცხადებაში თქვენ წინასწარ გაგაფრთხილეს და არა ერთი საათი. ეს განცხადება არა ეს გადაწყვეტილება ტყუილია, რა თქმა უნდა. გუშინ ჩვენ გქონდა 12 საათზე სხვა მიმდინარე საქმის განხილვა, რომელიც 11 საათისთვის გადაიდო და მე კოლეგის თავმჯდომარეს დაურეკე, რომ 11 საათიან სხდომას ამთხობის გამო ვერ დავესწრებოდი, მაგრამ მე არ ვიცოდი და ამას ყველა ადასტურებს, რომ გადაწყვეტილება გუშინ 17 საათზე გამოცხადდება. მე არ ვიცი ამის შესახებ, არც საკონსტიტუციო სასამართლოს ვებ გვერდზე არიდო 11 საათზე. ყოველია აბსოლუტურად ყოველია ნებისმიერ ქვეყანაში და მათ შორის საქართველოსშიც უნდა ხდებოდეს ასე, რომ ჯერ მოსამართლეები უნდა აწერდნენ ხელს გადაწყვეტილებას და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა აცხადებდეს სასამართლო და ატყობინებდეს მხარეებს, თუ როდის უნდა გამოცხადდეს ეს გადაწყვეტილება. ყოველად წარმოუდგენელია ის, რომ უფრთიერ გამომრიცხავი მიზეზები მიიღეს თქვენ. არავითარი უფრთიერ გამომრიცხავი მიზეზი მე მათ წინადღეებშიც უთხარი საკონსტიტუციო სასამართლოს, ჩვენი პლენუმზე ბოლო შეხვედრის დროსაც უთხარი, რომ როდესაც გადაწყვეტილება მისი საბოლოო ვერსია მზად იქნებოდა, მათ ჩემთვის აუცილებლად უნდა მოეცათ არა დიდი დრო, არამედ მოკლე, მაგრამ გონივრული დრო იმისათვის, რომ გადაწყვეტილებას კარგად გავცნობოდეთ. ეს არის სულ რამდენიმე დღე, შეიძლება მაქსიმუმ იყოს 3-4 დღე, მაქსიმუმ 1 კვირამდე და არ არსებობს ბუნებაში ქვეყანა, სადაც მოსამართლეს საკონსტიტუციო სასამართლოში. რაზე ისაუბრეთ გიორგი პაპაშვილი? ბატონო, აქამდე განხილვებში მონაწილეობა არ მიიღეთ? კი, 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 განხილვებში რა თქმა უნდა მონაწილეობას ღებულობენ მოსამართლეები, მაგრამ განხილვები ეს არ არის გადაწყვეტილება, განხილვები ეს არის. კი, განხილვების დროს ხდება
დისკუსია, ასერთა სხვადასხვაობა, ყველა მოსამართლე გამოხატავს თავის პოზიციას, მაგრამ საბოლოოდ ამ აზრს პოზიციას აყალიბებს მომხსენებელი მოსამართლე. იმისათვის რომ შენი თუ გაქვს ასეთი განსხვავებული აზრი ჩამოაყალიბო, ამისთვის საჭიროა რომ ძირითად ტექსტს იცნობდე და იმ ტექსტის არგუმენტებს ან დაეთანხმო, ან არ დაეთანხმო. მე გუშინდლამდე ჰქონდა გადაწყვეტილების მხოლოდ და მხოლოდ პროექტები, ვერსიები, მაგრამ საბოლოო ვერსია ოფიციალურად ელექტრონული პოსტით გადმოგზავნილი მივიღე გუშინ დაახლოებით 11-12 საათზე ალბათ. და პრობლემა სწორედ ეს არის, რომ საკონსტიტუციო სასამართლო, ისე როგორც სტრასბურგის სასამართლო, ეს არის ის სასამართლო ორგანო, რომელიც საერთო სასამართლოების გადაწყვეტილებაზე არ არის მიბმული. ჩვენ არ ვამოწმებთ საქალაქო სასამართლოს ან ზემდგომი სასამართლოების გადაწყვეტილების კანონიერებას. ჩვენ ვამოწმებთ უბრალოდ ვადგენთ ამა თუ იმ ნორმის კონსტიტუციასთან შესაბამისობას და კონსტიტუციასთან ამა თუ იმ ნორმის შესაბამისობა სრულიად დამოუკიდებელია და იზოლირებულია თუ რა გადაწყვიტა საქალაქო სასამართლომ. ამიტომ თუ ჩვენ ჩქარობთ იმიტომ რომ საქალაქო სასამართლოს დავასროთ, ეს არის დიდი შეცდომა. ჩვენ არც უნდა ვიჩქაროთ, მაგრამ არც უნდა დავაგვიანოთ გადაწყვეტილების მიღება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი გადაწყვეტილება არ იქნება კანონიერი. მე როგორც მოსამართლე არა ვარ შეზღუდული იმაში, რომ რამდენიმე დღე გადაწყვეტილება წავიკითხო და ჩემი დასაბუთებული პოზიცია ჩამოვაყალიბო. გიორგი პაპუაშვილმა რა გითხრა, რო იყო ასე ეს ნახავა. გიორგი პაპუაშვილთან და სასამართლოს სხვა წარმომადგენლებთან ჩვენ ჰქონდა ჩვეულებრივი სამუშაო შეხვედრა, ჯანმრთელობის მდგომარეობაც მოიკითხეს, მათ შორის მათი დაინტერესება რომ გადაწყვეტილებას ხელი მოვაწერო, მაგრამ კონკრეტული დეტალები და ნიუანსები ალბათ არ არის საინტერესო. ჩემი არგუმენტი იყო ის, რომ არ შეიძლება მოსამართლე გადაწყვეტილებას აწერდეს ხელს ისე, რომ ამ გადაწყვეტილების შინაარსით არ იყოს გაშღენტილი და არა, მე არ ვამბობ ეს თვეების მანძილზე და კვირების მანძილზე გააკეთოს, სულ რამდენიმე დღე ამისთვის უნდა მიეცეს. რა თქმა უნდა, მე ვთქარი როგორც პაპუაშვილს, ასევე ჩემს კოლეგებსაც, რომ ჩვენ უნდა შევეჩიოთ იმას, რომ გადაწყვეტილების გამოცხადება არ უნდა დავაანონსოთ მანამ, სანამ გადაწყვეტილებაზე ხელი არ იქნება მოწერილი და კეთილი უნდა ვინებოთ და ყველა მოსამართლეს გადაწყვეტილების საბოლოო ვერსია გამოცხადებამდე თუნდაც ერთი კვირით ადრე უნდა დაუდოთ სამუშაო მაგიდაზე. მე არ მომიყვანე ჯამთობის. რა თქმა უნდა, მე გუშინ, როდესაც დამირეკეს და მითხრეს რომ 17 საათია გამოცხადება, მაშინ ვიყავი ზუსტად ამ კლინიკაში, 210 მქონდა წნევა. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის არც მოუმართავთ ჟურნალისტებს გუშინ შეკითხვით და არა, ბატონო, ჩვენ დაფიქსირებული გვაქვს, რომ თქვენ ზუსტად 5 საათზე შემოდით აქ და თქვენ გადაწყვეტილება თურმე 11 საათზე იცოდით. არა, გადაწყვეტილება კი არ მიცოდი. რომ უნდა გამოცხადებული? არა, ვიცოდი. სანამ კლინიკაში შემოვიდოდი, გზაში რომ მოვდიოდი, დაახლოებით 9:30 საათით ადრე დამირეკა ზარიცამ აქვს დაფიქსირებული ტელეფონში მომხსენებელმა მოსამართლემ. სანამ კლინიკაში შემოვიდოდი. მანამდე სანამ ამ კლინიკაში მოვიდოდი, პირველადი ლაბორატორიული შემოწმება და რის გამოც და რის საფუძველზე ამ კლინიკაში მოვედი, იყო მქონდა სხვა ლაბორატორიაში, რა თქმა უნდა. როდესაც ლაბორატორიამ დაადგინა ის, რომ მაღალი წნევის გამო მე მჭირდებოდა მედინაში გადმოსვლა, მხოლოდ ამის შემდეგ და ამ დროს წამოვედი მე მედინაში. 210, 180, 180, არ ვიცი, ეს ნებისმიერ ადამიანს შეიძლება და ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება ცხოვრებაში ერთი დღე ალბათ ავადმყოფოს, მაგრამ როდესაც შენ გეუბნებიან იმას, რომ ერთი დღის განმავლობაში გადაწყვეტილებაც მიიღე, გადაწყვეტილებაც წაიკითხე, განსხვავებული აზრით დაწერე და უნდა გამოაცხადოთ, ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი და წარმოუდგენელი. ეს არის, მე ვაპირებ იმას, რომ უკვე თითქმის
ისევ სამუშაო მდგომარეობაში ვარ, მე ვაპირებ რომ პირველი მიუჭდე ისევ ჩემს სამუშაო მაგიდას, ის იმეილი, ელექტრონული ფოსტა, რომელიც მივიღე გუშინ გავხსნა და რაც შეიძლება ჩქარა წავიყოთ კითხვა ეს გადაწყვეტილება და გადაწყვეტილების საკითხვის და მისი გაცნობის შემთხვევაში ხელი მოვაწერო მას. მე არავითარი არც მიზეზი მაქვს, არც მიზანი მაქვს, არც სურვილი მაქვს იმისა, რომ გადაწყვეტილებაზე ხელმოწერა ხელოვნურად გავაჭიანურო, მაგრამ ის ვისაც, ვინც ხელოვნურად ჩქარობს, არც ის იქცევა რა თქმა უნდა სწორად, იმიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლო ეს არის სასამართლო, რომელიც კონსტიტუციის ინტერპრეტაციას ახდენს, არა მარტო დღეისათვის და ხვალისათვის, არამედ მომავალი პერიოდის და მომავალი საქართველოსთვისაც. ეს არ არის უშუალოდ კონკრეტული პიროვნების სასამართლო გადაწყვეტილებისგან გამომდინარე ჩვენი გადაწყვეტილება. ჩვენ პროექტივით ხავ პროექტი იმას ეთანხმებით თუ არა, რატო დაგჭირდათ ეს რო თუ იმშახში თუ პროექტი თქვენ უკვე იცი? მე ვიცი პროექტი, მისი ძირითადი მონახაზი, მაგრამ ეს ის პროექტი არ არის, რომელიც უცვლელი თავიდან ბოლომდე. მთელი ამ ბოლო ერთი თვის განმავლობაში ეს პროექტი იცვლებოდა და საბოლოოდ ახლა რა პოზიცია არის ჩამოყალიბებული ამ საბოლოო ვერსიაში, ამისთვის მინიმუმ საჭიროა გავხსნა ჩემი ელექტრონული ფოსტა, გადმოვტვირთო, ამობეჭდო ეს ტექსტი და წითელი თუ ყვითელი მარკერით გავხაზო ყველა ეს ადგილი, რომელსაც ვეთანხმები ან არ ვეთანხმები. თქვენ წარმოგიდგენიათ, სადმე მსოფლიოში არსებობდეს საკონსტიტუციო სასამართლო ან სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, სადაც მოსამართლეს გადაწყვეტილების დასაწერად თუნდაც ერთ კვირას არ აძლევდნენ? ეს აბსოლუტურად წარმოუდგენელია. ხელმოწერის თვალსაზრისით? საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკაში არაერთხელ ჰქონია ადგილი შემთხვევას, როდესაც ყველა წევრი ყველა არეთანხმება გადაწყვეტილებას და განსხვავებული აზრები იწერება. ეს არის, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ შენ როგორც მოსამართლეს ქსურს განსხვავებული თვალსაზრისის გამოხატვა, შენ შეგიძლია ეს წერილობითი ფორმით ჩამოაყალიბოთ. ეს წერილობითი ფორმით რომ ჩამოყალიბდება, უნდა დაერთოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა გამოცხადდეს ის, რომ გადაწყვეტილება ცხადდება. მე ვფიქრობ, რომ ჩემმა კოლეგებმა იჩქარეს, ჯერ ყველა მოსამართლეს მოეწერა ხელი, ვისაც განსხვავებული აზრი აქვს, განსხვავებული აზრი დაედო და ამის შემდეგ უნდა მოეწვიათ მხარეები და ჟურნალისტები. ის რომ ვიღაცას ეჩქარება და გადაწყვეტილება ჯერ არ არის ტექნიკურად მზად გამოსაცხადებლად, ეს არ ამგონია რომ ჩემი პრობლემა იყოს. რა ბადა დაგჭირდება? რა ფიქრობ ბრალდებულ გიორგი ბულავას პატიმრობის პატიმრობის კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით? რაც შეეხება პატიმრობის სვათის კონსტიტუციურობა, ამასთან დაკავშირებით მე ჩემს გადაწყვეტილებაში ჯერ ხომ არ გამომიცხადებია და არ გამოგვიცხადებია, ამიტომ მე უფლება არ მაქვს რომ სასამართლო გადაწყვეტილების გამოცხადებამდე ან კოლეგების ან ჩემი პოზიცია გავაჟღერო. ყველა ვარიანტში მე ისეთ პოზიციას უჭერ მხარს და ისეთ პოზიციას გამომხატავ, რომელიც არის საერთაშორისო პრაქტიკის და საერთაშორისო გამოცდილების შესაბამისი. მე არავითარ შემთხვევაში არ დავწერ ისეთ ტექსტს და არ მოვაწერ ისეთ დოკუმენტს ხელს, რომელიც იქნება კონსტიტუციის საწინააღმდეგო. ჩემი ამოსავალი წერტილი იქნება არა კონკრეტული ადამიანი, არა კონკრეტული მოქალაქე, არამედ კონსტიტუციით დაცული ამ მოქალაქის უფლების დაცვა. მე შეიძლება ამა თუ იმ პიროვნების მიმართ სიმპათია მქონდეს ან ანტიპათია მქონდეს, ამაზე რა თქმა უნდა ჩემს გადაწყვეტილებას არავაგებ და ვერავაგებ. მე უნდა დავიცვა ადამიანის კონსტიტუციური უფლება, მაგრამ არა კონკრეტული ადამიანის, არამედ ჩემი გადაწყვეტილება უნდა იყოს ახსნა, განმარტება, ინტერპრეტაცია კონსტიტუციის მუხლებისა. მე ვფიქრობ, რომ გარკვეულ წილად ზეწოლა არის ის, როდესაც შენ კოლეგას, რომელიც ამბობს, რომ
გადაწყვეტილების ხელის მოსაწერად მზად არ არის შენობები, რომ გადაწყვეტილებას ხელი უნდა მოაწერო. მე კონკრეტულად და გამოკვეთილად ამ შემთხვევაში თავმჯდომარეს ვერ დავადანაშაულებ და ვერ იტყვი, რომ მას ჰქონდა განსაკუთრებული მცდელობები და ზოგადად მოსამართლეებს უნდოდათ, რომ გადაწყვეტილებაზე ხელი გუშინო მომეწერა. ეს არ იყო რაიმე ისეთი დიქტატორული ზეწოლა, ეს იყო რა თქმა უნდა კოლეგების აზრი, კოლეგების პოზიცია, მაგრამ შენი აზრი და შენი პოზიცია ჩემთვის საპატივცემლოა, მე მას უნდა ვცე პატივი, მაგრამ მხოლოდ მას შემდეგ, რაც ჩემს პოზიციას ჩამოუყალიბდები. ზოგადად რომ თქვა, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარე იყო ამ შემთხვევაში განსაკუთრებულად ზეწოლის მომხდენი, ასეც ვერ ვიტყვი, ეს არ არის სწორი. უბრალოდ იყო სრული იმისა, რომ გუშინ გადაწყვეტილებაზე მომეწერა ხელი, ან დღეს მომეწერა ხელი, მაგრამ ნებისმიერ თქვენგანმა თავი წარმოიდგინეს ჩემს ადგილას. რომ ვიღაცამ გადმოგცეთ დოკუმენტი დასკვნისა და თქვენი აზრისათვის, თქვენ მარტო სათაურიდან გამომდინარე და სათაურის მიხედვით ხომ ვერ მოაწერთ მას ხელს, თქვენ აუცილებლად იტყვით, რომ მოდი, რომ მომეცით, რომ ეს 50 გვერდდებოდათ, 50 გვერდიანი ტექსტის წასაკითხად და ხელმოსაწერად, ზუსტად იგივე რომ ჭირდება მე, არც მეტი, არც ნაკლები. თქვენება მიღებული, მაშინ უნდა ეჭკარა და დროზე უნდა გადაედო მისი საბოლოო ვერსია. ჯანმრთელობა აბსოლუტურად. მე თქვენი შეკითხვა გავიგე, რასაც ამბობ, მეკითხებით ჩემი ამთხოვების ხელოვნურობას, ეს არის აბსოლუტურად თვითონ გამოწოვილი. 2005 წელს, როდესაც მე ვიყავი უზენაესი სამართლოს მოსამართლე ნინო კვინიტაზესთან და კიდევ რამდენიმე მოსამართლესთან ერთად, ჩვენს წინააღმდეგ დისციპლინური დევნა წარიმართა და როგორი იყო, პარლამენტის ბოლოს ხდომა ტარდებოდა მეორე დღეს და დისციპლინური კოლეგიის წევრებს უნდოდათ, რომ რაც შეიძლება მალე დამთავრებულიყო პროცესი და მთელი 2-3 დღის განმავლობაში ღამის საათებში ჩატარებდნენ პროცესს. ამან გამოიწვია ჩემი მაშინ წნევის აწევა. მაღალი ეხლა შეიძლება, რა ვიცი, მთელი საფხული მე აგვისო მუშაობდი, ვიყავი ბათუმში, ეს არ ვიცი ხა ზუსტი მიზეზები. რა თქმა უნდა, ეს არ იყო ჩემს მიერ გადაწყვეტილების გამოცხადების დროს ამთხოვების მომიზეზება. ეს იყო ჩვენს მიმართ და ჩვენს წინააღმდეგ მიმართული დისციპლინური დევნა, რომელიც იმის გამო, რომ უნდოდათ ჩქარად დამთავრებულიყო, ღამის საათებში ცდარდებოდა. და შეიძლება ზოგადად ადამიანს 10 წელიწადში, ეს იყო 10 წლის წინ, 2005 წელს, 10 წელიწადში ერთხელ, ორჯერ შეიძლება